Эстафета. Елена Билиходзис спортивный ток-шоу. Эстафета. Მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბატონი ზურაბ პეტრიაშვილი 15 თებერვალის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის დაფუძნების დღეა. შემოგვიერთდით 240-91-92-240-91-92-92 კითხვას და მოსაზრებას კი ჩვენს ვებგვერდზე ველით. Эстафета. Спортивный ток-шоу. Радио Первый Архзе. Ყოველ საღამოს 8:10-ზე. Კვირაში როდესაც გამარჯვებას ვიპოვებთ, თუ ამქრა ბედნიერება მიანიჭეთ ჩვენს ქვეყანას, ფლაშა თამაშაზე ოლიმპიური ჩემპიონი. გამარჯვება და მედალი ეს ძალიან დიდი სიხარულეა. ნიო დელაშვილი, სამწისი. გამარჯვება სპორტმენისთვის და ჩვენთვის ერთ-ერთი უმაღლესი მიზანია. ზაზა ნადირაძე. სპორტი არის ჩვენთვის ყველაფერი. Люба Головина батуте хтома. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული. Спорти самхаро. Елена Билиходзис გადაცემებში. Радио Первый архи. FM 102.4. ბატონ ზურაბ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ თარიღს, იმიტომ რომ ეს არის თარიღი, რომელიც შეიქმნა ზუსტად 28 წლის წინ, დღემდე ძალიან აქტუალურია, დღემდე პოპულარულია, დღემდე მნიშვნელოვანია და ეს იყო ძალიან ბევრი ადამიანის ოცნება და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ თქვენ აი ამ ჯგუფთან ერთად ეს ოცნება რეალობად აქციეთ. Დიდი მადლობა მოწვევისათვის, ელენე, და დავიწყებ ნამდვილად იმ მილოცვით, მე მიულოცავ მთლიანად საქართველოს ამ თარიღს. ეს არ არის ხელწამოსაკრავი ამბავი, ეს არა მარტო საფეხბურთო, არამედ მთლიანად შეიძლება ითქვას ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი იყო გადადგმული 1990 წლის 15 თებერვალს. მე დავიწყებ, ელენე, რაღაცა ისეთი შესავალი მინდა გავაკეთო, ცოტა სადღეგრძელოსავით მინდა დავიწყო. ჩვენი ჯიშის და ჯილაგის სადღეგრძელოს ვამბობ მე ახლა. ჩვენი ქართველების, ჩემი აზრით, ერთ-ერთი შესანიშნავი ხალხი დედამიწაზე, თუ ვინმე არის, არავისე ნაკლები ჩვენ არ ვართ არაფერში. და მათ შორის, რა თქმა უნდა, სპორტშიც და მე მახსენდება ერთხელ მეგობარი მომიყვა მე რაღაცა მაწონის სარეკლამო რგოლის გადაღება უნდოდათ იაპონელებს თურმე და თურმე შეკვეთა მისცეს რა იქ იმას ჩვენს მასპინძლებს, რომ მოგვიყვანეთო რა ერთი ორიო ისეთი გამორჩეული ლამაზი ბავშვიო, რომ სარეკლამოდ რაღაცა ეს მაწონი ჯამოს ბავშვმეო და გადავიღოთო რაღაც სარეკლამოთო და მოუყვანიათ ჩვენებს, როგორც ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დავირაზმეთ საქართველო, განსაკუთრებით რა თქმა უნდა თბილისი და დაახლოებით ერთი 100 ბავშვი მიუყვანიათ. იაპონელები თურმე გაოცებულები იყვნენ, კაცო, ეს ყველა ქართველები არიან, ნუ ესეთი ლამაზებიო, ესეთი გადასარევიო. და რატო დავიწყე ამით ჩემო ელენე? დღეს სხვადასხვაშორის ერთ-ერთ სატელევიზიო არხზე არის ასეთი პრესკავკასია ტელევიზია, პეკა ტივი უფრო შემოკლებით. იმ არხზე რამდენიმე თვე არის რაღაც საფეხბურთო გადაცემას ვუძღვები მე, ჩემი გადაცემა მაქვს და დღეს სწორედ ვაჩვენებთ იმ ყრილობას. დღეს 10 საათს, მე მგონი, ცოტა გადაცდება, თუ არ ვცდები, 11 საათს წუთზე იწყება ეს გადაცემა, 90 წუთი ქართული ფეხბურთის სამყაროდან, ასე ქვია ამ გადაცემას პეკა ტივიზე. და იქ იქნება სწორედ ეს ყრილობა, რომელიც ბუნებრივია მე ვნახე ამ დღეებში, იმიტომ რომ ამას მე რაღაც შესავალს უკეთებ, იქ რაღაც წინა სიტყვებას ვამბობ რაღაცას, რა იყო, როგორ იყო, შესავალს ვაკეთებ და ამიტომ ვნახე და ძალიან მენიშნა, რომ დაახლოებით თუ არ ვაჭარბებ, ერთი 70% იმ ყრილობის მონაწილეთაგან აღარ არიან ამ ქვეყნად, უკვე წავიდნენ იმ ქვეყნად და ღმერთმა აცხონოს მათი სული.
აქ უამრავი პატრიოტი იყო, უამრავი ადამიანი იყო, რომლისთვისაც ეს სიცოცხლის და სიკვდილის საკითხი იყო, აი ეს სწორედ რისთვისაც ვიბრძოდით. დიახაც ჩვენ მიგვაჩნდა, რომ ქართველები უნდა ჩვენი სახელით გავსულიყავით, უნდა გვეთამაშა, უნდა და სხვათა შორის იმასაც გეტყვით, რომ არ მინდა ვინმე ეს პოპულიზმში ჩამომართვას, მაგრამ 1990 წელს მე ვიმეორებდი ხოლმე ამას, რომ საქართველოს ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონი გახდება, ასე ვამბობდი და ასეთი სათაურით ბეჭდავდი ყველა ინტერვიუს და სიმართლე გითხრათ, დღესაც იმას რისავარ და მე მჯერა, რომ საქართველოს ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონი გახდება. მე ვხედავ იმ ნიჭიერებას ჩვენს ხალხში, სხვადასხვა დღესაც მე შორს არა ვარ ფეხბურთიდან, პატარა საფეხბურთო კლუბი მაქვს ჩემი, პატარა ბავშვები არიან, რომლებიც ვარჯიშობენ და იმათი სიხარულით მეც გახარებული ვარ და მათი წარმატებები მახარებს და იმ პატარა ბავშვს რო ვხედავ, რომელმაც არ იცოდა რაღაც და უკვე ხვალ რაღაცა გაიგო და რაღაც სხვანაირად თამაშობს, მარტო ის შეიძლება ამითი იყო გახარებული ადამიანი და ეს შეიძლება იქცეს შენი ცხოვრების მიზნადაც. და ამდენად მე ვიცი ჩვენი, ასე ვთქვათ, პერსპექტივები, ვიცი ჩვენი პოტენცია, ვიცი რა ნიჭიერება არის ჩვენში. რა თქმა უნდა, მე ვილაპარაკებ მთლად პოპულიზმში რო არ ჩამომართვან, თუ რა არის საჭირო, რომ რეალიზება მოხდეს ამ ყველაფრის. გისმენთ რაღაც მსმენელი გველოდებო რამდენიმე წუთი. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, სასიამოვნოა საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტი ფეხბურთია და იმდენი ჩამოწვალეთ თქვენ ახლა, რომ ნიჭიერება, ესე იგი ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ დამეთანხმეთ რა, რაც დამოუკიდებლები ვართ, სულ უკან წავიდა ქართული ფეხბურთის საქმე. და კი გამოვდივართ ახლა რაღაც ჩემპიონატებზე ეს, მაგრამ მე სულ მახსენდება, აბა გაიხსენეთ ევროპის თასი, თასების თასი, გაიხსენეთ ნაკრებებში ჩვენი ფეხბურთელების ბრწყინვალება, კაპიტნობა და ეს ყველაფერი. გაიხსენეთ თუნდაც ქართულ, არ გაიარეთ ახლა რაიონებში, მინგრეული, მონგრეული, უპატრონო, არავის არ აინტერესებს, სკოლებში აღარ ათამაშებენ ფეხბურთს არაფერი. ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო ამაზე და მე ამაზე უნდა დაფიქრეს რა ახლა. ჩვენ ახლა ზარები უნდა შემოვკრათ და არა რაღაცე დვიტრაბახოთ რა რაღაც. ჯერ ძალიან ბევრი ვალში ვართ ქართულ ფეხბურთის წინაშე, თითოეული ქართველები. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს. ძალიან ბატონო ზურაბი. დიდი მადლობა კითხვისათვის. მე ამ კითხვას ორ ნაწილად გავყოფდი. ერთი არის ის ნაწილი, რომელიც იყო დაუშვათ ჩვენი წარსულის ქება, რაზეა ლაპარაკი, მე ზეგან გადაცემა ვახსენე და ჩემს გადაცემებში სისტემატიურად არიან მურთას ხურცილავა, სიომა ბარქაია, ვოვა გუცაევი, თენგიზ სულაქველიძე და საერთოდ უნდა გითხრათ, რომ არავინ არ დარჩება უყურადღებოთ, ეხლა ხანს ვამზადებ გადაცემას გივინო დიაზე და ყველა ის ფეხბურთელი, რომელსაც წვლილი აქვს ჩვენ ფეხბურთის წინსვლაში და გამარჯვებაში, რა თქმა უნდა, დავიწყებული არ იქნება და მათ ქება და დიდება. რა შეეხება იმას, რომ დღეს ვთქვათ ასეთი წარუმატებლობა გვაქვს, მე ამაში შემიძლია არ დაგეთანხმოთ. და არ დაგეთანხმოთ რატო? გეტყვით ახლავე. Ну ту შეიძლება, რომ საქართველოს ნაკრებმა ესპანეთის ნაკრებს მოუგო, ეს ხდება 2016 წელს და მთელი საქართველო მხრებს იჩეჩავდა და ამბობდა, რომ მე რაო, ესპანეთის ნაკრები გახლდათ, ჩემო ბატონო, ეხლა არავინ არ დამიწყოს მე იმის იმტკიცება, რომ ეს იყო ამხანაგური თამაში და ამავდროულად. კი ბატონო, ამხანაგური თამაში იყო, მაგრამ ეს იყო ესპანეთის ნაკრები, რომელსაც მსოფლიოს ჩემპიონობა და ევროპის ჩემპიონობა ერთდროულად ჰქონდა მოგებული და სხვადასხვა გაიმეორა ევროპის ჩემპიონობა, მსოფლიოს ჩემპიონობა და ევროპის ჩემპიონობა. ეს რამე მგონი ისტორიას არ ახსოვს. და მათ ჩვენ მოუგეთ 1-0 და თანაც გეტყვით, ეს არ იყო მათი დუბლშემადგენლობა. ინიესტაც მოედანზე იყო, რამოსიც და კიდე სხვები ვინც აყავთ იმათ და საუკეთესო ნაკრები იყო, შეიძლება ითქვას. და ეს რა შეეხება? ამავე დროს მე გეტყვით ახლა, თუ კი იტყვიან, რომ ეს ამხანაგური თამაში იყო, მე გეტყვით, რომ 2015 წლის ნოემბერში ჩვენ რო 1-2 წავაგეთ გერმანიაში, ლაიფციგში,
უნდა გითხრათ, რომ ის თამაში მე მიმაჩნია, რომ ქართველებს რაც გვითამაშია, ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთი ვითამაშეთ სწორედ აი ამ თამაში. და ეს არ იყო ვინმე ლაიფციგის ლოკომოტივი ან დრეზდენის დინამო, ეს იყო მოქმედი მსოფლიოს ჩემპიონი გერმანიის ნაკრები. და სხვადასხვა ფერი დაკარგეს და სრულიად შეიძლება ითქვას, აი ეს არის ხომ რაღაცა უიღბლობაც, ოქრიაშვილის დარტყმული შემთხვევით ნოიერი იქ რო არ მდგარიყო და ხელი არ აეკრა ბურძე. 2-1-ს უგებდით და 15 წუთი იყო დარჩენილი დამთავრებამდე. ეს რისთვის? ახლა არ გეგონოთ რომ მე კმაყოფილი ვარ ყველაფრით, მე თუ ვინმე მეტყვის რომ შეიძლება თუ არა უკეთ წასულიყო ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ჩვენი ფეხბურთი, მე გეტყვით რომ დიახ შეიძლება უკეთ წასულიყო, ძალიან ბევრი რამ უნდა გაგვეკეთებინა და მე სხვადასხვა ამ გადაცემას იმისთვისაც გამოვიყენებ რომ თქვა თუ რა მგონია რა არის გასაკეთებელი წეგან თქვენ ბძანეთ აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში რომ ბევრი შრომა გჭირდება. დიახ, ნიჭიერება ადრე იყო ასე, ნიჭიერება 50% და 50% შრომაო. დღეს უკვე შეიცვალა ეს თანაფარდობა და შემიძლია გითხრათ რომ ნიჭიერებას ძალიან ბევრად უსწრებს უკვე შრომა. და სხვადასხვა ჩვენ ვისაც ხედავთ გამარჯვებულებს და უნდა გითხრათ აღიარებენ გერმანელები რომ მათ ისეთი ოსტატობა არა აქვს და ბურთს ისე ვერ ფლობენ როგორც სამხრეთ ამერიკელები, არგენტინელები, ბრაზილიელები, ურუგვაელები და ამ შემდეგ, მაგრამ ისინი ამის გამო იმას კი არ ამბობენ რომ მერე რა რო დაუშვათ იმ რაღაც ბურთის ფლობაში გჯობნიან, ამიტომ უნდა დავმარცხდეთ. ისინი ამბობენ რომ ჩვენ გაგვაჩნია სხვა კოზირები, დიახაც შრომითი ნაწილი, მეორე ნაწილი, რომელიც არის თამაშის ორგანიზაცია, დისციპლინა მოედანზე, კარგი ფიზმომზადება, სხვადასხვა იმასაც გეტყვით რომ ევროპას მე დავარქვი ფეხბურთში სალაშინი. ევროპა არის სალაშინი, ჩამოსული ფეხბურთელები სამხრეთ ამერიკიდან, რომლებიც არიან ბრწყინვალე ინდივიდუალური ოსტატობის მქონე, ვიდრე ამ სალაშინს არ გაივლიან, ისინი ჯერ კიდევ არ არიან ხოლმე ჩამოყალიბებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, მესი რა როლი აქვს მესის იმ შესანიშნავ თამაშში ევროპას და კერძოდ ესპანეთს და კიდევ უფრო დავაკონკრეტებდი. მას დახვდა ბარსელონაში რონალდინიო, რომელმაც უზარმაზარი გავლენა იქონია მასზე, როგორც დაოსტატების ხრივდა ამავე დროს პიროვნების ჩამოყალიბება, რომელიც ეს განუყოფელი ნაწილია, საერთოდ შემადგენელია ყველაფრის. პიროვნება ჩამოაყალიბეს ორმა ბრწყინვალე პიროვნებამ, ხავიმ და ინიესტამ. და მესის ძალიან გაუმართლა, რომ სწორედ აი ამ სამი კაცის ხელში გამოიარა და გამოიარა კიდე ის სკოლა, რომელიც სკოლაც გახდა საწინდარი მისი აი ესეთი დიდი ფეხბურთელების. ის შეიძლება დარჩენილიყო არგენტინაში და ყოფილიყო დაახლოებით აი ორტეგა ყავდათ ეგეთი კაი ფეხბურთელი, რომელიც იყო ინდივიდუალისტი, რომელმაც სალაშინს ვერ გაუძლო, ვერ ითამაშა ის დიდი ფეხბურთი და ჩამოეწერა. ბრაზილიელებსაც ყავდათ დენილსონი, რომელიც ძალიან დიდ ასე ვთქვათ იმედებს იძლეოდა, მაგრამ მანაც ვერ ითამაშა ის ფეხბურთი, რაც უნდა ეთამაშა. ევროპული სკოლა ეს სალაშინია, რომელიც იმ რაღაცა ნუჟრია იქ თუ რაღაც არის იმებს აშორებს და ეს ფეხბურთელი ჩამოყალიბებული სახით მერე გვევლინება და აღწევს იმ წარმატებას. და სხვადასხვა ეხლა ხანს ჩემს სატელევიზიო გადაცემაში მე მყავდა სტუმრები, რომლებთანაც ერთად ჩვენ ვიხილავდით ესეთ მნიშვნელოვან საკითხს საფეხბურთოს, როგორიც არის გიორგი ქინქლაძის და ლეონელ მესის რაღაცა ნათესაური კავშირი. და სხვადასხვა თუ ძალიან ტრაბახში არ ჩამოგვერთმევა, იყო ასეთი დასკვნაც იქ, ახლა შეიძლება დაგვეთანხმონ, შეიძლება არ დაგვეთანხმონ, რომ მესის ნანახი ყავს გიორგი ქინქლაძეო. გიორგი ქინქლაძე 22 წლის ასაკში გაცილებით დახვეწილია თავის მოძრაობებში, ვიდრე მაგასაკში ლეონელ მესი. მესი ეხლა რაც არის ესეთი დახვეწილი, ადრე ეგეთი არ იყო. და უნდა ითქვას, რომ ეგ კიდევ ერთხელ მეტყველებს ჩვენს დიდ ნიჭიერებაზე და მე მინდა ჩემო ბატონო, თუ დააკვირდით ძალიან ბევრ ამეებში ჩვენი აზრები ემთხვევა, მაგრამ არის რაღაცა დეტალები, რომელსაც ვერ ვემთხვევით და მე გეტყვით, რომ თვითონ გიორგი ქინქლაძე, რომელიც არის ჩვენი ნიჭიერების, ჩვენი გენის, შეიძლება ითქვას, აი ზეიმი საერთოდ რა მსოფლიო საფეხბურთო არენაზე, და ეს იყო მართლა უდიდესი ფეხბურთელი იყო, რომელმაც იმის გამო რომ აქ ჩვენთან დიდი უბედურება ჰქონდა მაშინ, ის იყო შესანიშნავი თავობა
ეს შოთა არველაძე, მეორე აჩი არველაძე, ნემსაძე, ჯამარაული, ცხადაძე, შელია, აი ეგ გუნდი ახლა არ მინდა ვინმე გამომრჩეს, ის მშვენიერი გუნდი იყო, მაგრამ აქ ჩვენ უფსკრულში ვიყავით გადაჩეხილი. შუქი არა გქონდა და გშიოდა და რა ვიცი, რა უბედურებები დაგვაწყდა თავს და განაფეხბურთზე ეს არ ახდენდა გავლენას. აი ეს მინდოდა მეთქვა და ახლა ეთყობა ჩემი სადეგძელო დავარქვი თავიდან, ეთყობა თქვენც მოგეჩვენათ, რომ სატრაბახოთ ვიყავი განწყობილი და მე ერთ რაღაცით დავამთავრებ ამ ასე ვთქვათ ამ ტრაბახს. ისეთ სფეროში, რომელიც არის ჩემი აზრით, აი ეხლა ჩვენ რომ მოვინდომოთ სულელა ქართველმა ერთად და დაუშვათ ჩამოვყაროთ ყურები, აღარაფერი აღარ გავაკეთოთ, საერთოდ აი თუ გინდათ გავიდეთ და საერთოდ გავქრეთ ამ ქვეყნიდან, ცნებას ქართველობისას, რომელიც გადმოიყარა ხალხურ სიმღერაში, უნდა გითხრათ, რომელიც გადმოიყარა იგივე ხალხურ ცეკვაში, გადმოიყარა შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანში, გადმოიყარა იმ შესანიშნავ პოეზიაში, რომელიც ქართულია, ლიტერატურაში საერთოდ და უნდა გითხრათ, აი თუნდაც იმ ჩვენ კულინარიაში, აი საჭმელები როგორ გადასარევი და თუ შეხვალთ ინტერნეტში ნახავთ, რომ ორი რუსი არ არის და ორი უცხოელი არ არის, რომელიც არ აღნიშნავს, ჩემ შვილმა იცოდა ხოლმე ბრიტიშ პეტროლიუმში ერთ-ერთი განყოფილების გამგე იყო და მეტყოდა ხოლმე, რომ ინგლისელები და ამერიკელებიო, რომ მიდიანო და უთავდება თუ ესე იგი სამსახურის ვადა აქ და უნდა დაბრუნდნენ სამშობლოში, ამბობენ ხოლმე, რომ როგორ გავძლოთ ფენოვანი ხაჭაპურის გარეშეო. აი ეს არის ყველაფერი ერთად ნიჭიერება, ჩემო ბატონო, ის საცივი რო ვიცით და ის რაღაც გემრიელი რაღაც რაღაცეები. ბატონზე რო კიდე მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. გილოცავთ ბატონო. ქართველები ვართ, სვანეელი ხალხი. გასაგებია ვეთანხმები ბატონს, რომ ნიჭიერებიათ, მაგრამ ჩვენ ქრება კინისხელი დისციპლინა. თუ შეიძლება ოდნავ ხმამაღლა რომ ისაუბრო. ქრება დისციპლინა, კინისხელი, როგორც გახსნათ ბატონი ნოდარა ხალხაცი. აი ასეთი ქრები ქრება ჩვენ. შეგვიგები შეგვიყვეთ ალბათები და ხოდი მადლობს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა დიახ ბატონზე. ბატონი ნოდარ ახალკაცი ძალიან დროულად ახსენა ჩვენმა აგერ მსმენელმა და მე გეთანხმებით იმაში, რომ ნამდვილად არამარტო რკინის ხელი შეიძლება ითქვას, განა ნოდარ ახალკაცი რკინის ხელი იყო. ნოდარ ახალკაცი იყო წესრიგი. წესრიგის გარეშე სხვადასხვა გამოთქმაც კი არსებობს, ასეთი ლობანოვსკის უყარდა ეს გამოთქმა ძალიან. ამბობდა ასე, პარიადოკ ბიოტ კლასო ამბობდა. წესრიგი ამარცხებს კლასო ამბობდა. და აბსოლუტურად შეიძლება ამაში დაეთანხმო, იმიტომ რომ რა არის გერმანელების საწინდარი, როგორი მარჯვენენ. გერმანელები თვითონაც აღიარებენ, რომ არ არიან ისეთი ნიჭიერები, დაუშვათ როგორიც დაუშვათ არგენტინელები, მაგრამ მათ სწორედ აი ამ თავიანთი წესრიგით და სათამაშო დისციპლინით და უამრავი სხვა იმთვისებებით, მებრძოლი ხასიათით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აღწევენ გამარჯვებას და თქვენ ნახეთ რამდენჯერ არიან მსოფლიოს ჩემპიონები. აბსოლუტურად გეთანხმებით და მე მინდა ნოდარ ახალკაცზე ორიოდე სიტყვა ვთქვა, ჩვენ ერთად ვიმუშავეთ, ვიმუშავეთ ფეხბურთის ფედერაციაში, ძალიან ახლო ვიყავი ის ერთი წელი. მე ვთვლი მაინც ბატონ ნოდარ ახალკაცს როგორც ძალიან კარგ საფეხბურთო მწვრთნელს, ასე მინდა მასზე ვისაუბრო, რომელსაც ჰქონდა შედეგები, რომელსაც წარმატებები ჰქონდა და მწვრთნელი სწორედ წარმატებებით იზომება და შედეგით იზომება და ისიც უნდა გითხრათ, აი წეღან რაც თქვენ ბრძანეთ რკინის ხელიო, სწორედაც ნოდარ ახალკაცის მოსვლით ქართულ ფეხბურთში მოვიდა აი ეს წესრიგი. მანამდე სხვადასხვა მათ შორის რუსი მწვრთნელებიც რო ყავდა, იგივე იაკუშინი და იგივე კაჩალინი და სოლოვიოვიც ყავდა ჩვენ და კიდე სხვებიც იყვნენ, მაგრამ სწორედ ნოდარ ახალკაცის ხელში მივაღწიეთ სერიოზულ წარმატებას, ლაპარაკია 91 წლის თასების თაზე, საბჭოთა კავშირის ჩემპიონობაზე, საბჭოთა კავშირის თასზე და ეს წარმატებები სწორედ იმით მოვიდა, რომ მან კარგად იცოდა თან ქართული ხასიათი და თან იცოდა, რომ დისციპლინის გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა და მე მინდა ასე დავამთავრო, მე მინდა დაგეთანხმოთ მართლაც ნოდარ ახალკაცმა უზარმაზარი სამუშაო გასწია და სხვადასხვა
ბევრი ქართველი მწნელისათვის ის მისაბაძი მაგალითი უნდა იყოს და ბევრი რამე შეიძლება ვისწავლოთ მისგან სამწუხაროდ. არაფერი ისეთი არ დატოვა ბატონმა ნოდარმა, განსხვავებით დავუშვათ იგივე ლობანოვსკისგან თუ ბესკოვისგან, რომ იქიდან ასე ვთქვათ ისარგებლო კაცმა წაიკითხო რაღაცა ქნა, მაგრამ მოკლედ არიან ხალხი, ვინც მის ხელში მუშაობდნენ, მასთან ერთად თამაშობდნენ და ასე შემდეგ და მათ შეუძლიათ გვითხრან ბატონი ნოდარის ასე ვთქვათ ის თვისებები, რომელიც ხელ შეუწყობს ჩვენ წვრთნელებს რო მათაც წარმატებული კარიერა ჰქონდათ. კომსმენელი გისმენთ, გამარჯობა. სამშვიდობის ახალ ბატონო ელენე. მოგესალმებით. ბატონო ზუდაბ, მე გისმენთ ყურადღებით და ბატონ სამართლიანად აღნიშნეთ, რომ ნიჭიერი ხალხი ვართ, იგივე ეს დაწყებული ფუნდამენტი გვაქვს, ოი პაიჭაძის დროინდელი, მესხის დროინდელი, შემდეგ ხიდიანის დროინდელი. ავდა ესეთი რეგიონი შემდეგ 90 წლის მერე რა თქმა უნდა, გულოცავთ საქართველოს ამ თარიღს, აი ბიჭებმა მართლაც თავგამოდებითი თამაშეს და დამარცხებული ყოს იგივე თუნდაც პოლონეთი, უნგრეთი კარგად გვახსოვს. კი ბატონო. კი ბატონო, შემდეგ ხეცლაი ეს ხელმძღვანელობით გვახსოვს. შემდგომში დავამარცხეთ იგივე ფორლანის სამშობლო უკიდი ურუგვაი, შემდგომ აგერ ვაისის დროს იგივე ხორვატია დავამარცხეთ ხეცლაიას დროს, ისევ ეს ლეგენდარული გამარჯვება იყო ასე ვთქვათ, ისტორიული და რა თქმა უნდა ესპანეთი ვაისის დროს. ძალიან კარგი გვაქვს ესე იგი პოტენციალი და შეგვიძლია. თუმცა სამწუხაროდ ძალიან დიდი ხნის რომ მინიმუმ კიდე 16 წელი 20 წელი სადღაც ვერ მოხვდებით ფინალურ ეტაპზე. სამწუხაროდ ესეა. თუ არ ჩაიდო დიდი ინვესტიცია, სამწუხაროდ ესეა მეგონებით დამეტახოთ. აქ სერიოზულ ხანხაზეა საუბარი და წელი ჩემპიონატი არ გახდა საბჭოთა კავშირის ვერა, მაგრამ ცოტა ნაკლებ დონეზე მაინც არ აიწია. ეს ერთი იგი წაღარ რემაშის გეთახმებით ახსენეთ ფრინოლე ფეხბურთელი პედიქსონი, რომელიც ფინალში გამოვიდა და ერთხელ შეაზარზარა ფრანგების ძელი, მაგრამ ეს ხო მისი ბოლო გაელვება და ასე თქვა ჩაკა ვერ გავწინდა მისი ვასლავი. თუმცა გავწინდა ზენედინ ზიდანის, რომელიც დღესაც წარმატებული მწვრთნელია და გუშინ ვნახეთ და არღვია მან ეს ის რომ დისციპლინას ვერ ჯობი, აგებდა რეალი და რეალმა მოუგო PSG-ს, რომელსაც ასე თქვა დააბნიეს ხალხი რომ PSG გადაუვიდა ყველას და ყველაფერს, მაგრამ PSG თავიდა სამწუხაროდ, არ ამგონია რომ იქაც რეალი დაამასხოს ისეთი ანგარიშით, დარჩა თავის პენიერ სენჟერმენის უბანში სასეირნოდ და პროვანსის რამას ხარეში გაიგრილეს. აი ესეა. თუ ეხა რეალის ბაზაში კი არ ვარ, ძალიან არ ვიცი რეალი მსხვილ პირდაპირ გეტყვით რეალი და მანჩესტერი, ვინაიდან ვარ ბაიერნის და ბარსას გულში. მაშინ ჩემო ბატონო, ბარსაც დამარცხდება ბატონო, თუ დამეთანხმები თამაში. ბარსა დამარცხდება. ბარსა არ დამარცხდება და მე გეტყვით ახლა საერთოდ პროგნოზი ძალიან ისეთი საქმე არ ეძნელია, მაგრამ მე გეტყვით გულშინ, რადგან ამას ვეხებით და მე იმ დიდ თემაზე ვისაუბრებ, რომელიც თქვენ სამოჭერით და ძალიან კარგად ჩახედული კაცი ბრძანდებით ეთქვა ფეხბურთში. რაც შეეხება გუშინდელ თამაშს, უნდა გითხრათ, რომ ეს ხო მეკარის წაგებული თამაში. საერთოდ ეგეთი მეკარით როგორ არის ასეთი სახელოვანი გუნდი, როგორიც პარი სენჟერმენია, გაოცებული დავრჩი. სამივე ბურთი შეიძლება ითქვას ახლა ის პირველი რაღაც მონაგონი იყო რა თუნდა და იმ ძველ საერთოდ და ცოტა არ იყოს იმანაც გადააჭარბა არ იყო ისეთი ის ეგეთებზე პენალტი არ იდება ხოლმე როგორც წესი მერე ის მეორე რა მოიგერია მეკარემ სად მოიგერია ის რომ მიარტყა მუხლებზე იმას კრისტიანოს და ასევე მესამე გოლშიც მეკარის სისუსტე დავინახე საერთოდ შემიძლია გითხრათ რომ ისე დაგამშვიდებთ რომ პარი სენჟერმენი გამოაგდებს მადრიდის რეალს ჩემი აზრით რა ვიცი მე ესე ვფიქრობ ბატონო ზურაბ კიდევ ერთი ისმენელი მთავარ თემაზე კი მთავარ თემაზე მოგვიანებით ისმენელი გველოდება კიდევ გისმენთ გამარჯობა ოღონდ არ დამავიწყდეს ისეთი კაი რაღაცა გითხრა კაცო კი ბატონო, ბძანეთ, გისმენთ. მოგესალმებით, თავმოდნა ელენე. მოგესალმებით. ბატონო ზურა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ კარგად ვიცით, თქვენი დამსახურება ქართული ფეხბურთის წინაშე და ბევრ რამეში გეთანხმებით. მაგრამ აი ეს ერთ შეკითხვა მინდა დაგისვათ, ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. საქართველოს ყველა დროის სიმბოლურ ნაკრებში. სადაც ყველა შემთხვევაში უნდა მოხვდნენ, კონტრიგაზე, ხურჩილავა, ჩივაძე, ძოძუაშვილი, მაჩაიძე, ალბათ იამაინძე, გიორგი სიჭინავა. მესხი მეტრეველი, აი ვის შეიყვანდით თქვენს მიერ ჩამოთვლილი ფეხბურთელებიდან აი ამ სიმბოლურ ნაკრებში და ერთი შეკითხვა შეიძლება აი თქვენს მიერ დასახელებული თქვენი ტელევიზია დაფარვის რა ზონა აქვს შეიძლება ამ შესაძლებლად
კი ბატონო, მადლობა მსმენელს ძალიან თქვენს. ხო, ბოლო იმიდან დავიწყებ, პეგატივი რამდენადაც ვიცი, მე მგონი შემოგარენში ყველგან იჭერს, სილკნეტზეც გადის, მაგთიზეც გადის, მაგთიზე 151-ია და სილკნეტზე 251, აი ეს როა კრიფავ. და დანარჩენი ახლა მაინც დეტალებში ვერ კვები. რა შეეხება სიმბოლურ ნაკრებს? კი ბატონო. სიმბოლურ ნაკრებში მე უნდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს, არ მინდა ძალიან დიდი დრო დავუთმო, ამას უცები ვიტყვი რა. ამ ბოლო დროს უნდა გითხრათ, რომ თელ მსოფლიოში, ხელოვნებაშიც, სპორტშიც ასეთი პერიოდი დადგა. აღარ არის გვარების და სახელების, ასე ვთქვათ, დროშად ფრიალი. დამთავრდა ის ამბავი, რომ აი მე მეკითხებიან ხოლმე, რომ აი სიტყვაზე იყო ბეკენბაუერი, ახლა ვინ არის? მე ესე მარტივად ვიძლევი პასუხს. აბსოლუტურად ყოველგვარი გვარისა და სახელის გარეშე ვამბობ. ახლა არის აი დორტმუნდის ბორუსიაში ვიღაცა ცენტრალური მცველი რო არის და ვინც არის, არ ვიცი ახლა რა გვარია. ყველა დღეს არიან უმაღლესი დონის და როგორც პელე თავის აი ბოლო დროს ინტერვიუ დადო, რომელმაც შემიძლია გითხრათ მართლა მთელი მსოფლიო ააღელვა, ინტერვიუში პელე პირდაპირ ამბობს, რომ ის გაოცებულია დღევანდელი ფეხბურთელების ოსტატობით, ის ამბობს, რომ ძალიან უხარია, რომ მან ამ სპორტის სახეობის, რომელსაც მეც ვიტყოდი, რომ ეს არის სპორტის ის სახეობა, ხალხო, ეხლა არავინ არ შეგვიყვანოს რა შეცდომაში ეხლა. ეს იყო ჩვენი თამაში და ეს იყო საერთოდ მსოფლიოს თამაში. ნებისმიერი სხვა სპორტსმენი, სხვა სპორტზე რო ვარჯიშობს, ეზოში რო მოვა, სახში რო მოვა, ეზოში ფეხბურთს თამაშობს. ფეხბურთი არის ისეთი თამაში, აი რო აკრძალონ არა, ვიღაცები ითამაშებენ იმ რისკით, რომ აი შეიძლება სიკვდილზე წავიდნენ, ისეთი თამაშია. ხო და ამ თამაშის განვითარებაში პელე ამბობს, მე ჩემი როლი მაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის არის აღტაცებული, თუ როგორ განვითარდა ფეხბურთი. მეც უნდა გითხრათ, მეც საბჭოთა კავშირის იუნიორთა ნაკრებში ვთამაშობდი და საქართველოს ნაკრებში ვთამაშობდი და გეტყვით, რომ მეც რა თქმა უნდა ახალგაზრდობის პერიოდი მიხარია, როდესაც მე ვთამაშობდი, როდესაც ახალგაზრდა ვიყავი რაღაც, მაგრამ მე მინდა ვაღიარო, რომ დღეს რო ფეხბურთი, ასეთი ფეხბურთი ნამდვილად არ იყო წარსულში. წარსულში რომანტიზმი იყო ფეხბურთში, მაგრამ აი ეს ოსტატობა რაც დღეს არის, აი როგორი დამუშავება არის, როგორი სისწრაფებია, როგორ სწრაფად ხდება სულ ყველაფერი. პატარა შეცდომას აღარ პატიობენ, აი შეცდომა დაუში გოლად მთავრდება. და ასე ეს ფეხბურთი რა თქმა უნდა ვითარდება და ვითარდება და პელეც ამბობს სხვათაშორის, რომ არც აქ მთავრდებაო, აი დღეს რაც არისო, კიდე უფრო სრულყოფილები მოვლენ. აი მე გეტყვით, ლეონელ მესი მე მიმაჩნია ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელად, მაგრამ მე ვამბობ, რომ ლეონელ მესის შეცვლის ის კაცი, რომელიც მასავით ნიჭიერი იქნება აზროვნებაში და ტექნიკაში, მაგრამ უკეთესად იქნება ფიზიკურად მომზადებული. მისი გარეგნობა არტოვებს იმ შტაბეჭილებას, რომ ბოლომდე არის ამოწურული, რაც სპორტსმენობიდან უნდა მიიღოს ფეხბურთელმა. ის ნაკლები სპორტსმენია, აი დაუკვირდით მის გარეგნობას. გიორგი ქინქლაძე უფრო ჩამოქნილი სხეულის ფეხბურთელი იყო სიტყვაზე და უამრავი ვიცი მე ფეხბურთელები, რომლებიც გაცილებ. აი მაგალითად ეხლა მე არ ვარ კრისტიანო რონალდოს მოყვარული, მაგრამ რონალდო გაცილებით უკეთესი სპორტსმენია. რასაც მესი აკეთებს, ეს არის ნიჭიერების ხარჯზე გაკეთებული და აი ესეთი ნიჭიერების მქონე ადამიანი, რომელიც უფრო სრულყოფილი იქნება ფიზიკურად, ის უფრო მაღლა აიყვანს ფეხბურთს, ამაში დარწმუნებული. კი ბატონო, რა შეეხება მთავარ თემას ბატონო? რა შეეხება მთავარ თემას? ეხლა მთავარი თემა. მთავარი თემა არის, რატო არ არის წარმატებები. წარმატებები უნდა გითხრათ ხალხო, რომ წარმატებები არის მხოლოდ და მხოლოდ სტაბილური ქვეყნების, ასე ვთქვათ, მონაგარი. მხოლოდ და მხოლოდ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რაც არ უნდა უნიჭო გუნდი ყავდეს გერმანიას. აი ესეთი იყო 2002 წელს და ფინალში გავიდა.
ფეგმურთელი არ აკავდათ გერმანელებს. იყო ანეკდოტი, ამერიკის შეერთებულ შტატებმა ჩემი აზრით მოუგეს მაგათ. გოლით შეაგდეს, რომელიც არ ჩათვალა მსაჯმა და თანაც ხელით გამოიტანა ამავე დროს იმ ცველმა გერმანელმა. და საერთოდ ამერიკელებმა აჯობეს ფეგმურთში გერმანიის ნაკრებს. მოხდა ისე, რომ გერმანია გავიდა. რის ხარჯზე გავიდა? წესრიგის, სტაბილურობის, კარგი რეაბილიტაციის ცენტრის, კარგი მედიცინის, კარგი სუყველაფერი მომსახურებით. სახელმწიფო გეთამაშება, ჩემო ბატონო. საქართველო და გერმანია ერთმანეთს რო ვეთამაშებით, მე თქვენ გეტყვით, არაერთხელ მითქვამს აქაც და სხვაგანაც ვამბობ ხოლმე, უმაღლესი ლიგის გუნდი ჩვენი ერთად მიმგზავრია და ლობიანი უჭამია რიკოძე და ეს ხაჭაპური. ნათამაშევ გუნდს. თქვენ ახლა მელაპარაკებით, რატო ჩვენ ვერ ვამარცხებთ გერმანელებს და არგენტინელებს? აბა ერთი წუთი წარმოიდგინეთ იმათი პირობები და ჩვენი. და მე ახლა ერთ რაღაცას გეტყვით კიდე. ლაპარაკი არის რაზე? ლაპარაკი არის იმაზე, რომ ჩვენ გვინდა, აი გინდა დაგენიძლებებით ერთ ამბავზე, ჩამოვიყვან ბარსელონას და ერთ თამაშზე შეიკრიბება, აი როგორც ჩვენ გახსნის თამაშზე 30 მარტს 90 წლის ფოთის კოლხეთი და თბილისის იბერია რო თამაშობდნენ იგივე დინამო და გავავსეთ სტადიონი. ერთხელ გავავსებთ სტადიონს, მაგრამ სისტემატიურად არ ვივლით არც ბარსელონას თამაშზე და რატო იცით? დღეს ნებისმიერი ქართველი გავაჩეროთ და ის გეტყვის, რომ არ მეფეხბურთებაო. და მე კიდე სხვანაირადაც გეტყვით, არის ესეთი რუსული ფილმი „იღბლიანი ჯენტლმენები“. იქ ლეონოვის გმირი ვიცინის გმირს ნახავს ფანჯარასთან მდგომს, რომელიც სევდიანად უყურებს ვიღაცა გოგო იქ ციგურებით სრიალებს ყინულზე. და ეკითხება, რომ ბალეტი კიყვარს? ეთყობა, ო, და ისე უნევა, ხო, ცოლს დავყავდი ბალეტზეო. რა არისო, ცოლი მოკვდაო? არა, მე მოვკვდიო, ვიცინი უნევა. იცით რა არის, ჩემო ბატონო? ფეხბურთელები არ მომკვდარან 90 წლის შემდეგ. აი მე ძალიან ახლო ვარ, ჩახედული ვარ, აი გეტყვით, აი პირდაპირ სამზარეულოდან გელაპარაკებით ქართული ფეხბურთის. მე ვიცი რა შრომატევადი სამუშაო მიდის თუნდაც ბავშვების ფეხბურთში. მე მოდის მეორე ლიგა, მოდის პირველი ლიგა, მოდის უმაღლესი ლიგა. უამრავი ფეხბურთელია ჩართული, მწვრთნელები, საკმაოდ მაგარი შრომა მიდის, მაგარი მუშაობა მიდის. უბრალოდ უნდა გითხრათ, რომ ის, ვისაც ჩვენ ვეთამაშებით, არა, აი უყურეთ რა სიტუაციაა, გეტყვით ახლა, რაშია განსხვავება ჩვენი, მიდგომა არის ძალიან ცუდი ჩვენი. უყურეთ, ჩვენ არაფერს არ ვპატიობთ ჩვენ ფეხბურთელებს, რომლებსაც არაფერს არ უკეთებთ. ხელფასები არა აქვთ ბიჭებს. თქვენი ცით რო გუნდები არიან, რომლებიც თვითონ დებენ ფულს, აი ფეხბურთელები, რომ გადაიხადონ ის საწევრო თანხა და მერე მიიღონ მონაწილეობა ჩემპიონატში. ესეთი რამე ანეკდოტია. ინგლისრო ვედრებით, 7-8 ლიგა არის ინგლისში, სუყელგან ხელფასები, კარგი მომსახურება, კარგი რაღაც, იცქერა, სამოყვარულო დონე აქვს დონის ჩემპიონატი, სადაც იქაც კი ხელფასებს უხდიან და კარგ პირობებში ხავთ. აი მე გეტყვით, ესეთ უყურეთ, შევადაროთ ერთმანეთს. 2002 წელს იტალიელებმა თუ არ ვცდები მე-16 ფინალში ჯგუფური ეტაპიდან რო გავიდნენ, კორეასთან წააგეს თამაში. მეორე დღეს იტალიის წამყვანი გაზეთები, კორიერე დელა სერა, გაზეტო დელო სპორტ და ესენი, სუყველანი დიდი გაშანშელებული სტატიები იყო პირველ გვერდზე, ლადრი, ესეთი იმით. ლადრი არის ქურდებიო. ქურდებში იგულისხმებოდნენ ფეხბურთის ფედერაცია, მსოფლიოს FIFA. იგულისხმებოდა ორგანიზატორები იმ ჩემპიონატის. იგულისხმებოდნენ მსაჯთა კორპუსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იმ თავის გაფუფუნებულ ფეხბურთელებზე. ერთი სიტყვა არ დაცდენიათ ისეთი, რომ აი ამათ რა გააკეთეს, როცა ჩვენ გადაყოლილი ვართო. ამ დროს, ჩემო ბატონო, რას უკეთებთ ჩვენ? მე გეტყვით თქვენ. ვიღაცა 40-ჯერ იღებს თურმე პრემიას, ვიღაცა 30-ჯერ, ვიღაცა 35-ჯერ. ვიღაცა ხელისუფლებაში, რა ვიცი, რაღაც სამსახურებში. ამ დროს თქვენი ცით, რომ ჩვენ ბავშვთა ფეხბურთში
იშვიათი გამონაკლისის გარდა ტანს ვერ იბანენ ბავშვები. ტანს ვერ იბანენ, თამაშის შემდეგ ოფლიანები მიდიან სახლში. აღარ გეტყვით უამრავ სხვა იმ პრობლემებზე. თქვენიცით რა გადასახადები არის, აი რომ ბავშვი მიიყვანოთ ფეხბურთზე. აგერ დინამოს აკადემიას 200 ლარამდე აუწევია, ან ცოტა ხნის წინ ვიყავი 150 იყო და ეხლა 200 ლარი გამხდა. თქვენ წარმოგიდგენიათ რა პირობებში უხდებათ მშობლებს, ბავშვებს, მთელი ეს რაღაც რაღაცები და ამ დროს ჩვენ არაფერს არ ვპატიობთ, როგორ გვაკადრეს ეგ, რომ ჩვენ ისეთი წარმატება ვერ მოგვიტანეს. რა გაუკეთეთ ისეთი ჩვენ? რა ვქენით ეგეთი, რომ მაინც და მაინც დასაყვედრებელი აქვთ ამ ბიჭებს? ალალად რაც შეუძლიათ, აი რაც შეუძლიათ, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მე გმირებათა ვთვლი ამ ბიჭებს, რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ. რო უყურებთ იმას ეხლა ბარსელონაო და მადრიდის რეალიო, ბარსელონას და მადრიდის რეალს იცით რა ბიუჯეტები აქვს და მანჩესტერს და იმ არსენალებს და იმ კლუბებს? უზარმაზარი ბიუჯეტები, იმის ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის დენა ბიუჯეტები აქვს კაცო. შეიძლება უფრო მეტიც ხო? კი, ყიდულობენ რა ფეხბურთელებიც უნდა. თქვენ გონიათ მოდი გადახედეთ მადრიდის რეალში რამდენი ესპანელია და რამდენი ჩამოყვანილია. იგივე ბარსელონაში და იგივე რომელ კლუბში ძგინათ და ჩვენ მომარაგებლები ვართ ბატონო და ის კი არა იმას ვამარაგებთ. აქ რო ვერაფერი ვერ მოვაბით თავი, ამას კიდე ერთი პრობლემაც აქვს სხვადასხვის. არა მარტო ფული, არა მარტო ხელფასი. ჩვენი ფეხბურთელები იმიტომ გარბიან თუნდაც ყაზახეთში და იმაში უზბეკეთში და სადღაც აქ აზერბაიჯანში და უხარიათ რომ წავიდნენ გარდა ხელფასისა, რაღაცა დონეზე ჩემპიონატი დააყენეს. ჩვენ ვერაფრით ვერ მოახერხეთ რომ წესრიგი დავამყაროთ ისეთი, რომ ვიღაცა რამდენიმე გარეწარმა იმან გულშემატკივარმა ფეხბურთის ბედი არ გადაწყვიტოს და მატჩის ანგარიზზე არ იქონიოს გავლენა. აი აქამდე ვართ მისული და ისეთ რაღაცა შინაურულ დონეზე და რაღაცებზია ხომ ელაპარაკი, რომ შეიძლება გასაოცარ იყოს. იმიტომ არის რომ ჩვენი ფეხბურთელები გარბიან და უნდათ რომ სხვაგან ითამაშო. აი ეს არის ჩვენი პრობლემები. აი ეს მინდოდა მეთქვა. ბატონ ზურაბაი, ისევ დაუბრუნდეთ 90 წლის 15 თებერვალს. მაშინ უმეტესობა იყო მომხრე, იყვნენ მოწინააღმდეგეებიც და იყვნენ ადამიანებიც, ვინც საკუთარ პოზიციას რაღაც ერთხმა რაც დუმილით ამყარებდნენ და ასაბუთებდნენ. აი დღეს როგორ თulit იყო ვთქვათ ის ნაბიჯი სრულად სამართლიანი, იმიტომ რომ იგივე არაერთხელ გითქვამ თქვენ თავადაც ბატონი ბორის პაიჭაძე, რომელიც ამბობ და რომ არა იქნებ მოვიცადოთ. არა, მოვიცადოთ არ იყო ლაპარაკი. მე გეტყვით რა შეიძლება იყოს საქმე. ორი სიტყვით გეტყვით. საქართველო თავს აღიქვავდა როგორც ნაწილს რუსეთის იმპერიის. ძალიან ბევრი ვინც თანამშრომლობდა, ვინც ახლო იყვნენ იქ. მეც კი წეღან ვახსენე რომ საბჭოკავშირის იუნიორთან ნაკრებში ვიყავი მეთქი, მაგრამ უნდა გითხრათ, მე პატივს ვსემ იმ ბიჭებს, ვის გვერდითაც თამაშობდი, მაგრამ ნუ რას უკაცრავად? როდესაც დადგა საკითხი იმაზე, რომ ქართველებმა უნდა საქართველოს სახელით ვითამაშოთ, იქ ახლა ჩემი სიტყვაზე მეგობრები გენადი ანტონოვი თუ ანატოლი ნაპრეევი თუ ფარით ხისამდინოვი თუ ვიღაცა, ისინი უკვე გვერდზე გაიწივნენ იმათ. ისინი უკვე ჩემთვის აღარ იყვნენ ის გადამწყვეტი და სხვადასხვის თვით გენადი ანტონოვს ვესაუბრემ 99 წელს, როსტოველი ბიჭი იყო და მითხრა რომ აბსოლუტურად გაგებით უყურებთ მაგ ამბავსო, დიახაც გიხარიათ თქვენი სახელით, ითამაშეთ როგორც ჩვენ რუსები, ისე თქვენ ქართველები ითამაშეთო და არაფერი არ იყო ამაში მიუღებელი. ერთს გეტყვით, თვითონ ქართველების დიდ ნაწილს, საფეხბურთო სამყაროს დიდ ნაწილს ელემენტარულად არ ეჯერებოდა რომ შეიძლება და ეს მომხდარიყო. იყო ასეთი მოსაზრება, რომ იცი რა, რაღაცა დონე დავარდება. ბიჭო, რა დონეზეა ლაპარაკი? არა ხარ რუკაზე, კაცო. ჯერ რუკაზე უნდა იყო და მერე უნდა ვილაპარაკოთ დონეზე. კარგია, ცუდია, ძლიერები ვართ, სუსტები ვართ, მთელი მსოფლიო ესე თამაშობს და სხვადასხვის უნდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი მეზობელი, ჩვენზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს რუსეთი.
რუსეთი არის უზარმაზარი ქვეყანა. გინდა მეცნიერული პოტენციით, გინდა ტერიტორიით, გინდა რითიც გინდა, გინდა ხელოვნებით, რითიც გინდა, ეხლა მეც ვიცი და არც მე ვარ ის კაცი, რომელიც უზარმაზარ პატივს წემ იმ ხელოვანებს, რა ვიცი, გინდა კინოს, გინდა მუსიკას, რომელიც გინდა, კაცო, საერთოდ უზარმაზარი, ასე ვთქვათ, იმის ტრადიციების და უზარმაზარი ხელოვნების და ნიჭიერების ქვეყანაა და ხალხია რუსები, კაცო, რაზეა ლაპარაკი. მაგრამ ერთი კი ყოველთვის მახსოვდა და ყოველთვის ვიცოდი, რომ მე რა რო ისინი ბევრი არიან, დიდები არიან, კაცო, 5 მილიონიანი ქვეყანა, პატარები არა ვართ, კაცო, ისლანდია არის 340,000. ფარერის კუნძულები სულაც 35,000 კაცი ყოფილა. იმათ ის კი არა აქვთ ის განცდა, რომ ვა რატო იმის რუსეთი ვიდ დიდი არა ვართ და რაღაც. რაც შემიძლია ის უნდა გავაკეთო, კაცო. ჩვენ რატომ კაცო პატარა გგონია ჩვენი სახელმწიფო. ჩვენნაირი იმის ურუგვაი ბევრი კი არ არის ჩვენზე. დანია ბევრი კი არ არის და ნორვეგია და ეს ქვეყნები. იგივენაირი ქვეყნები არიან. უბრალოდ ჩვენ ეს რაღაც არასრულფასოვნების კომპლექსი გაგვიჩინა ამ დიდმა ქვეყანამ, დიდმა სახელმწიფომ და ამას სხვათაშორის ვერაფრით ვერ ვინელებთ, რა არის იცი? აი თქვენ ახლა მკითხეთ, იყო თუ არა? არ იყო მომხრე ფეგურთის იმის სამყაროს დიდი ნაწილი. ისინი თვლიდნენ, რომ არა კაცო, უნდა იქ დარჩენილიყვნენ, სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ სწორედ იმ ნაბიჯებმა მას შემდეგ მოვიდნენ ქართულ ფეგურთში გიორგი ქინქლაძე, არველაძეები, აი წეღან ჯამარაული, როჩამოთვალე, კალაძე, იგივე კობიაშვილი, ეხლა რომელი ერთი, რა ვიცი? აველაშვილი და რა? აველაშვილი, იაშვილი, ეს ბიჭები სულ ყველა მეამიდა. დემეტრაძე რა? დემეტრაძე და ეს ბიჭები, კაცო, ქართული იმის გაზრდილი ხალხია, კაცო, ჩვენ ჩემპიონატში და გინდა მეკეთვით, მოაწეს რიგოთ ჩვენი ჩემპიონატი, გვიყვარდეს, ვიაროთ ამ თამაშებზე. მოახერხოთ ის, რომ როგორმე მივიდეს მაყურებელი, მივიდეთ ჩვენ. ისე არ გამოვიდეს ახლა, აი ნებისმიერი ქართველი კაცი გეტყვით, რომ არ მეფეხურდება ძმაო, მე აქ ლუკმაპორის საშოვნელათა ვარ გამოსული და შერაფეხურძე მეძახი. ამას დაემატა კიდე ერთი მომენტი. მაშინ, როდესაც თბილისის დინამო ეთამაშებოდა მოსკოვის დინამოს, ჩვენ შემოღობილში, შემორაგულში ვცხოვრობდით და ჩვენ არ გქონდა საშუალება მანჩესტერისთვის გვეყურებინა და მადრიდის რეალისთვის, კაცო. ეხლა ესე არის, აგერ არის ინტერნეტი, შევა კაცი, აქ არის მადრიდის რეალი თამაშობს, იქ ბარსელონა, იქ მანჩესტერი, იქ ვიღაცა და ამბობს, რომ შენ მე კაცო ვიჯორჯიაზე მეპატიჟები და იმაზე, რა ქვია, ზესტაფონზე და მე კიდე აგერ შემიძლია ბარსელონას უყურო და იმ გასისინებულ სიტუაციას ხედავს, იმ სტადიონს, სავსე სტადიონს, აღარ იციან რა ქნა, კაცო. რო წარმოვიდგინოთ თქვენ, აი ელემენტარულად ერთ პატარა რამეს გეტყვით, რა ლეონელ მესი 3ჯერ თუ 4ჯერ მეც იღებს ფულს, ვიდრე მთელი ქართული ფეხბურთი ერთად მთელი წლის განმავლობაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა ეს არის თანასწორი და ტოლი რაღაცა, რომ ერთმანეთს შევადაროთ? აი აქ აგვაქვს საქმე, ყველაფერი იზომება ამ ფულით, კაცო. ხოდა ეს ფული უნდა ჩაიდოს და სხვათაშორის მე გეტყვით ეხლა დასასრულისკენ, მე მინდა ეხლა გითხრათ, ეხლა ხანს ვიფიქრე ბევრი იმასთან დაკავშირებით, რადგან მე ერთ-ერთი ის კაცი ვარ, რომელიც დიახაც ეს მტკიოდა და დიახაც მიმაჩნდა, რომ ქართული ფეხბურთი უნდა დამოუკიდებელი ყოფილიყო. გადავხედე და მინდა ეხლა აი ბიზინა ივანიშვილზე ყველას გაგიგიათ ალბათ, რომ 150 მილიონს დებდა ფეხბურთში, მერე ფეხბურთის ფედერაცია ნოდარ ახალკაც უმცროსის თამადობით და იქ კიდე სხვები იყვნენ და მაშინ იქ ამბობენ კიდე, რომ ნაცმოძრაობის ლიდერებიც იყვნენ ჩართული ამ ამბავში. მოკლედ ისეთი პირობები შესთავაზეს, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის მიუღებელი გამოდგა და არც პროგრამა წარუდგინეს, არც ის დანიშნეს თურმე ვიცე-პრეზიდენტი მინდაო, რომელიც გააკონტროლებს ამ ფულის ხარჯვას, არ მოხდა ეს რაღაცები და ყველაფერი ეს ფული წავიდა რაგბიში. მე მინდა ეხლა ბატონ ბიძინა ივანიშვილს უთხრა, რომ ბატონო ბიძინა, ძალიან კარგია, რომ რაგბი, ასე ვთქვათ, კარგად გამოიყურება და ცოტა იყოს მწყინს ის ამბავი, რომ რაგბის სტადიონზე გერივით თამაშობენ ფეხბურთელები. რამოდენიმე ქალაქში ესია სამწუხაროდ და გასაოცარია პირდაპირ. და მე მინდა გითხრათ, რომ მოდი ის 150 მილიონი არ ამგონია, რომ ეხლა ისეთი ფული იყოს თქვენთვის დამანგრეველი, 150 მილიონით მე გეტყვით ბატონო ბიძინა,
ჩვენ შეგვიძლია არც ერთი რეგიონი არ დავტოვოთ, როგორ შეიძლება რეგიონი იყოს და იქ არ იყოს უმაღლესი ლიგის გუნდი. დავუშვათ კახეთში, რატო არ უნდა იყოს ან თელავში ან გურჯაანში, ერთ-ერთში უნდა იყოს. უნდა ის რეგიონი მუშაობდეს იმაზე, რომ აი აქ არის უმაღლესი ლიგის გუნდი. იქვე უნდა იყოს აუცილებლად რეგიონში ერთი საფეხბურთო აკადემია, სადაც ნიჭიერ ბავშვებს შეკრებენ, ფულის გადახდის გარეშე, კაიკვება, კარგი პირობები, კაი მწვრთნელები. წვრთნელები ერთ-ერთი დიდი საკითხი არ მინდა დამავიწყდეს, გამახსენე აუცილებლად ელენე. მერე უნდა მიუხედოთ ესე, რომ აი ეს ფული უნდა მოახმაროთ, როგორ შეიძლება კაცო უმაღლესი ლიგის გუნდს არ აქვს ბაზა სავარჯიშო, არ აქვს სტადიონი, რომელზეც თამაშობს და წეღან ჩვენ ერთ-ერთმა ჩვენმა რესპონდენტმა ის თქვა, რომ ამო სადარიო ეხლა ის წარმატებები, რა წარმატებაზე ვლაპარაკობთ ხალხო, არა გვაქვს ბაზები, არა გვაქვს სტადიონები, არა გვაქვს არაფერი, არაფერს არ უკეთებთ, ბავშვები ტანსვენი ვერ იბანენ, მე რა დონეზეა, თუ გინდა მსაჯობა, თუ გინდა ამბავი, რაღაც შინაურულად, რაღაცა ეს საყელპუროთ, რაღაც ამბები ხდება და ის, და ამ დროს ჩვენ გვინდა სერიოზული წარმატება? არავითარ შემთხვევაში ამას უნდა მიეხედოს, აუცილებლად ინფრასტრუქტურა უნდა მოწესრიგდეს. დიახაც თბილისს რამდენი გუნდი შეუძლია, უნდა იყოლიოს თბილისი მაღალი ცენტრია საფეხბურთო, რაზეა ლაპარაკი, ასევე ქუთაისი, ასევე სამეგრელო, კაცო, გურია, აჭარა, სუყელგან უნდა იყოს ეს საფეხბურთო აკადემიები, უნდა იყოს შესაბამისი პირველი ლიგის გუნდი, უმაღლესი ლიგის პირდაპირ ქალაქები. როგორ შეიძლება რუსთავს არ აყავდეს უმაღლესი ლიგის გუნდი, კაცო, რას ლაპარაკობ? და ყველა ის ბათუმი არ იყოს უმაღლესი ლიგაში, კაცო, რას ლაპარაკობ თქვენ? მიუხედოთ ამას და კიდევ ერთს დავამატებდი ახლა, არ არის აქ დასამალი არაფერი. როდესაც გია ნემსაძეს უთხარი, რომ იტალიამ რომ მოგვიყო 17 წლიანებში და გიას უთხარი, რომ გია მეუთხარი იტალიასთან მეთქი ცოტა არ გამოგვივიდა, რაღაც ზურავო მითხრა, რა უნდა გამოგვივიდეს ჩვენ სომხებსა და აზერბაიჯანელებს ვეთამაშებით, თუ ვერ გავწდითო? და ეგენიო, ყოველ დღე ეთამაშებიან ფრანგებს, ესპანელებს, ბელგიელებს და იმათო, და რა თქმა უნდა დაოსტატება უკეთხდებაო, რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ჩვენ შეგვიძლია, ბატონო ბიძინა, მე თქვენ მოგმართავთ, მგონია რომ მაინც თქვენ შეგიძლიათ ეს საქმე და კარგია იქნება მოისმინოთ. შავი ზღვის სანაპიროზე, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ, როგორც ვიცი, იქ ის დიდი ეს საკონცერტო დარბაზი აშენეთ და ვიცი როგორ უყურებთ მაგ ადგილს. აი სწორედ მაგ სანაპიროზე, გრიგოლეთში, ანაკლიაში, ბათუმში, ქობულეთში უნდა ავაშენოთ სპორტული ბაზები. მანდ უნდა უცხოელები ჩამოდიოდნენ. ზაფხულის პერიოდში მანდ უნდა საერთაშორისო ტურნირები იმართებოდეს ბავშვები, სადაც ჩვენი ბავშვები შეეჩვევიან იტალიელებთან და ესპანელებთან თამაშს და კიდე თურქებთან და რა ვიცი ვიღაცებთან. მანდ უნდა შეიძლებოდეს სწორედ რო ფულიც მოვიზიდოთ, ეგ მხარე გავაცოცხლოთ, სამუშაო ადგილებიც გაჩდება, უამრავი რაღაცა, მოკლედ ეს მიმაჩნია ერთ-ერთ ძალიან საჭირო საქმე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურა, სამწუხაროდ მწვრთნელებზე ვეღარ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მადლობა რომ იყავით. დიახ, ძალიან ორი სიტყვით ვიტყვი მაშინ. კი ბატონო, წუწუც. აი ამბობენ რომ ორი სერიოზული არის პრობლემაო, ერთი არის ფიზმომზადება, მეორე არისო ინტელექტი, საფეხბურთო ინტელექტი. უნდა გითხრათ, რომ ფიზმომზადებას უფრო იოლად მოევლება და აი რაც შეეხება ინტელექტს, ძალიან მიჭირს იმისი თქმა, როგორ შეიძლება, რომ ეს ინტელექტი, რომელიც აუცილებელია ჩვენს მწვრთნელებში, ასე დაინერგოს, ასე ვთქვათ, აი სწორედ მწვრთნელებიდან იწყება ის, რომ ჩვენ ისეთი გაცვნილი ფეხბურთელები არ აქვს და ღმერთმა ქნას ეს როგორმე გადავჭრათ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად, ბატონი ზურა პეტრიაშვილი გახდა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.